მეგობრებო, დროებით სინათლე რომ ჩავთო, კარგად დაინახოთ. ნახეთ. ეს ნამგალი ლოკომოტივი, ეს დოქები, რაღაცეები. ძალიან ლამაზია რა. აი ეს რო ბიჭო, დაგარჯვება თავზე აგახიმს. მაინც ისეთი პატარა. კაი, უძველესი სკამი, დამზადებული თიხისგან რაღაცეები, ნივთებია ძალიან ბევრი აქ. ეს არის მესამე ეპიზოდი. ძალიან ბევრი ნივთია აქა. ო, ნიე დავათვალიეროთ. წავედით. ბოლო მაცალეთ ერთი წამით. აი ეგ არის. ნახვამდის დროებით ისევ. აი მეგობრებო, ძალიან ლამაზ ხიდში, ჩემ საუკეთესო მეგობართან ოთოსთან ვართ. მოკლედ, მე მივევალ ტყეში, როგორც იცით, ისევ იგივე ადგილზეა, გაგრძელებას დავიწყებთ, რაღაც გამოვედით. მოკლედ, ჩემი ფილმები დაიდება, როგორც ვთქვით, თითო დღეში ერთ დღე. მოკლედ, ჩემი ვიდეოები ძალიან მაგარი იქნება, მაგრამ ამათ უყურეთ. მეგობრებო, ჭიანჭველების ხროვაა. პატარა ჭიანჭველები, ნახეთ რამდენი არიან. მოკლედ, მე რავი. ან იქით რო წავიდეთ რა, ალბათ. უკან წავედით, მეგობრებო, ნახეთ, უკან წავედით. კაი, ჩემ მე მგონი იქით წავიდეთო. კარგი, ნახეთ, ცოტა ხან, ცოტა იქით შევტუპავთ, ცოტა იქ შევტუპავთ. მოკლედ, მხოლოდ ჩვენ, ესენი კი არ მოდიან, მხოლოდ ჩვენ ვართ რა. ცოტა შევტუპავთ და მე მგონი მკლავდეთ სვანური კოშკისკენ. მოვდივართ. გამოგვიჭირეს. მე მგონი უნდა გავუგაზროთ ეხა. გაიკეცი. შაიფის იარაღები ვეტანიან სწრაფად. ეხა მივდივართ, გამარჯობა მეგობრებო, მათე სამეგრელოში. სამეგრელოს კოშკები საიდანაც მე ვარ წამოშობილი. კოშკები რას? მივდივართ მე სამეგრელოსკენ და მოკლედ სამეგრელოში მე გავიზადე, ვარ მეგრელი. მეგრული სული, მეგრული საჭარები, მეგრელი ვარ რა. სულით ვარ მეგრელი. მაგარი დავიღალე. სათვალენ გავიკეთო, ნახეთ. სათვალეს ვიკეთებ, 3 2 1, ძიო. გამარჯობა, მოდივარ. ბიჭო, ყიდა რაღაც დათვი რომ გამოვარდეს. დათვი? წავა, წავა აქეთ. მათ რა ვდივართ, ხო ან გადავდით. აუ, გეხვეწები, ნუ გვიღებ რა. ჩემი მუსიკასები არიან ვაფშე. აი ამის გარდა ყველა მაგარია. ენა ვაფშე ხან ავიდე მგონი სვანური კოშკისკენ რა, რომელიც აქ გადმოვიტანეს. აქ გადმოვიტანეს, ხო? ხო. ხო, მან დავდივართ. მოკლედ. კი, იქ უნდა ავიდეთ, ეგ თქვა. 10 საათამდე კი ხო. ღამის 10 საათამდე მოვასწორ. კაი, გარდა ჩემი. მე აზრ რო გინდათ 1 საათი გინდა ახვიდე. ჩამოშლო კიდე გვამიხარ უკვე. არა, მეგობრებო, დიდი ვიდეო გამოვა ძალიან. სამწუხაროდ, რო ვთქვი, 15 წუთიან დიდ ვიდეოს ვერ ვიღებ რა, ტელეფონმა მითხრა რომ სამ პატარა ხარ 11 წელს ვერ გადავიღებ. უნდა იყო დაახლოებით 12, 13 ან 14 ის რო გადავიღო, ბოდით ხან ვიდეოები. მე აქ დავატორმოზეთ, ხო? უნდა მას ეს ბუნება. ეს რაღაცა იდუმალურით მოცული ხეები. მოდის. ო, ცოტა შინია მაგარი. მოკლედ ჩვენ მივდივართ ისევ, გზას ვნაგრძელთ. არ ვიცი გაბრიელი რატო იმალება. ვიღებთ. წაშალე. შეიძლება. და მაღლა ავალ, მოკლედ აი გვითხრეს ეხლა რომ უნდა წავიდეთ წინ. კაი, მე მგონი ასე ავალთ, ან ისე უნდა ავიდეთ. კარგად ვიცი, არ ვიცი. ხო, აი ალბათ ეგრე. არა. არ ვიცი, მთავარია დრო როგორ იქნება დრო. დრო თუ გვეყოფა, ალბათ იქაც მოვახერხებთ ასვლას. რაღაცა, აქ შეიძლება ძაღლი იყოს, რაღაცა იყოს. მოკლედ მე როგორც ჯენტლმენი, ჩემი ფეხები, მაგ ეს. კოვბოი. მე მგონი უნდა მოთიბონ, გადათიბონ, მოთიბონ. ჩვენი თავგადასავალი კი გრძელდება მეგობრებო, ანუ ეს ყუსიები, ჩვენ მე კიდე ასე ეს თქვენ გონიათ, რომ ეს კუსია გვაქვს ამ წელში? არა! კიდე ერთი ეს კუსი, ესე პატარა ეს კუსია. უბრალოდ ძალიან პატარაა ეს. და ჩვენ მეორე დიდი გვექნება უკვე შორს უფრო. ამის გამო ხო ნამდვილი დიდი ექსკურსია გვექნება, ეს პატარა ექსკურსია. პატარა მარშრუტკებით წამოვიდით შვილები და ბავშვები თითო-თითოში და მოკლედ ამ ხა შევჭამთ ისე მოვრჩებით ამ ექსკურსიას. შევჭამთ რაღაცა და წავალთ სახლში. ნუ პატარა ექსკურსია გამოდის. ასე მხრივ. ან გვეძახიან. რა. რა პაპიშიკი? კაი, სამეგრელოსკენ ვინაცვლებთ? ბარონი, ბარო. სამეგრელოსკენ. აბა გაგვაჩერა. ახა ეხა იყუე და იცავით. წაპუწიპიდო. მოკლე გზა. ჯობია. ყოველთვის ჯობია მოკლე გზით წახვიდე. აი ჩემი საყვარელი. აუ ეს ისტორიაში არ გინახავს? ეს ისტორიაში მინახავს ეს სახლი. ჯერ მოდი პირველ რიგში მე გაგაცნობ ამ სახლს ესა ჯერ ესა. თუ გინდათ. აბა აი ჯახუა, ეს არის ჯახუას ვლოგი. ჯახუა გამომაჩინე შენს ვიდეოში, თორემ მე ხო პოპულარული არ. გამოვაჩინე ჩემი კლასელებიც, რადგანაც მათ მთხოვეს და არ არის პრობლემა მეთქი. არა, არა, ტასო, ტასო პრობლემა. ძალიან დიდი ეზოა. აქ ფეხბურთს ვითამაშებთ, რო იყოს თავისუფალი. ეუფრე ფეხბურთს დაიდებოდა. ბურთი რატომ არ წამოვიღე? აქ ვინ გათამაშეს ბიჭო, ისტორიული ეთნოგრაფიული ძეგლებია. ოპა, სკამები, ჩემო წამოდით, მეგობრებო. ეს ვიდეო მე მგონი უკვე დასრულდება. დიდხან ვიდეო არ დავდებ რა. ბუგა, ბუგა მოვიდა, ბუგა და გადღათ. აა, დავ. ბუგა, ლუგა, ბუგა. ქაქა ჩადე თუ მოგბეს და. არა. მეგობარო. ბიჭო, სულები ეხლა რომ მოყვეს სახლში. სულები კი არა, მაგ კაი იყო? ტარები სადაც ღია იყო ბიჭო. არ იყო, ვიღაცა ჩანს. მეგობრებო, ვიღაცა ჩანს, ვიღა ჩანს, რას გეფიცერებით? მოდი, ეხლა რაც გავაკეთე, სათვეს ავიღებ და გავუკეთე ჩემ კამერას. მაინტერესებს ცოტა ოპა, ოპა, ეგა. აი სათვალე გავუკეთე ჩემ კამერას. მე მგონი უფრო დავუფარე ხო, მაგას იცხებ. არა, ეს ჯობია. კამერისთვის. ეს არის ჩემი ფიცოლა. და გავაკეთე. კაი, ცოტა ხანი დავაპაუზოთ და განვაგრძობ ისე ვიდეოს. სახლში მივდივართ. აქ არა! არა, ჩემ მე მივდივართ, მეგობრებო, მე მივდივართ. კი არ მინდო მივდივართ. რა, ჯერ არ შეხვიდეთო. და ჯერ შეგვიძლია. აი, ესე ჩვენი მომდევნო ადგილი, სადაც უნდა შევისვენოთ. ე, ამათ უყურეთ მეგობრებო, რას ისე. იმაში რომ არ ქვია, ის წამო. ულამაზესი ხედები, მეგობრებო. განვაგრძობთ ჩვენი ვიდეო, შენმადინი მოწყენილი, ესე ბედნიერი, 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 მოწყენილი, მოწყენილი. მოწყენილი, ბედნიერი, მოწყენილი, მოწყენილი, ბედნიერი არის ქავალ. ჩვენ ვიდეო ახლა კი დასასრულს მივუახლოვთ და მოკლედ 9 წუთიანად დავდებ, რადგანაც მინდა მართლა ჩავაწიო 6 წუთიანები. ეხლა 1 საათიანი ვიდეოები იქნება. ანუ ყოველდღე თითო-თითო სერიები ცუდი არ იქნება რა, არბათ. მოკლედ აუცილებლად იქ უნდა ავიდეთ დღეს რა, ვნახოთ რა როგორ ავალთ. თუ ავალ, ვაფშე თუ ავალ, ეგაა საკითხავი. ესე იგი, ასენ გავიაროთ და ავიდეთ, იქ უნდა ავიდეთ, ავიდეთ და იქ ავალთ. რა ვიცი მე. კარგით, მომჩა.